იყო. რაც შეეხება მისი გადმოსვენების საკითხს, ჩვენ ახლა ჩვენს მაყურებელს ვაჩვენებთ ექსკლუზიურ კადრებს, რომელიც გადაღებული გახლავთ საფრანგეთში, როდესაც სწორედ ამ შატუს სასაფლაოში მოხდა გენერალ კვინიტაძის ექსკუმაცია და მისი საფლავიდან ამოყვანა და ჩატარდა იქ სხვათაშორის ქართული წირვა ლოცვა, წესისაგება კიდევ ერთხელ. ამ კადრებისთვის ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ ბატონ მიხეილ ვოდეგოგიტიძეს, რომელიც გახლავთ პირველი რესპუბლიკის მთავრობის ემიგრანტების შთამომავალი. Სწორედ მან მოგვაწოდა ეს კადრები, რომელიც საფრანგეთში გახლავთ გადაღებული შატუში. სხვათაშორის ამ გადმოსვენებასთან დაკავშირებით სოციალურ ქსელშიც იყო აზრთა სხვადასხვაობა, ჯერ კიდევ ქაკუცა ჩოლოყაშვილის გადმოსვენების დროს და ახლაც. ძალიან ბევრი სხვადასხვა აზრი არსებობს, უნდა დარჩენილიყვნენ თუ არა ეს ადამიანები საქართველოში და რეალურად საქართველოს ისტორიის მნიშვნელობა უნდა იყოს უფრო ფართო მასშტაბიანი, თუ ეს ყველაფერი უნდა მოვიდეს საქართველოში და მთაწმინდაზე მოხდეს ეს გადმოსვენება. მე ვფიქრობ, ახლა ალბათ ამ მსჯელობას უკვე ფუნქცია დაკარგული აქვს, ყველას გვაქვს ჩვენი აზრი, მაგრამ ფაქტი გახლავთ ის, რომ დღეისთვის უკვე მოხერხდა გიორგი კვინიტაძის გადმოსვენება და აი ამ კადრების შემდეგ ისტორია უკვე გრძელდება თბილისში და გრძელდება დღეს, როდესაც მთაწმინდაზე საპატიოდ დაიკრძალება გენერალი გიორგი კვინიტაძე. ქეთევან ილურიძე, ჩვენი კორესპონდენტი, იმყოფება ადგილზე, რომელიც ახლა გააგრძელებს ჩემს თხრობას გენერალთან დაკავშირებით. მას დაუკავშირდებით პედაპირ ეთერში და ვნახავთ, თუ როგორ იწყება გადმოსვენების და მისი ხელახალი დასაფლავების ცერემონიალი მთაწმინდის პანთეონში. გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს სამების საკათედრო ტაძრიდან, სადაც გენერლის პირველი რესპუბლიკის უკანასკნელი მხედართმთავრის გიორგი კვინიტაძის სამოქალაქო პანაშვიდი მიმდინარეობს. სამების საკათედრო ტაძარში სამხედრო პატივით გამოსვენებისთვის ყველაფერი მზად არის. ბოლო გზაზე გააცილებენ მთავრობის წარმომადგენლებთან, რიგით მოქალაქეებთან ერთად მისი შთამომავლებიც, რომლებიც სპეციალურად ამ დღისთვის ჩამოვიდნენ საქართველოში. ზუსტად 2 საათზე დაიწყება გამოსვენების ცერემონიალი, რასაც ჩვენი მაყურებელი პირდაპირ ეთერში იხილავს. რამდენიმე წუთი დარჩა ისტორიულ მომენტამდე. შენ ხარ ვენახის თანხლები და სამხედრო პატივით გენერალს გამოასვენებენ და დაკრძალავენ მთაწმინდის პანთეონში ქაკუცა ჩოლოყაშვილის გვერდით. იქნებიან მედროშეები, საპატიო ყარაული და ყველა ის დეტალი იქნება, რომელიც გულისხმობს სამხედრო პატივით დაკრძალვას. სამების საკათედრო ტაძრისში და სივრცეში გამოფენილია ეროვნული ხუთჯვრიანი დროშა, ასევე პირველი რესპუბლიკის დროშები, ემოციური წარწერები გვირგვინებზე, რომლებიც არის გიორგი კვინიტაძის სახელობის კადეტთა სასწავლებლიდან, ასევე თავდაცვის სხვადასხვა შენაერთებიდან, ვისაც ალბათ ყველაზე მეტად მისაბაძი მაგალითი დაუტოვა გენერალ კვინიტაძემ. 2021 წელს დღევანდელ დღეს მისი გამოსვენება და დაკრძალვა სიმბოლურია, რადგან 100 წლის წინ ის იყო ერთ-ერთი ბოლო, რომელმაც დატოვა ქვეყანა და ბოლო დღემდე ქვეყნის თავისუფლებისთვის იბრძოდა. შემდეგ უკვე ემიგრაციაში მოუწია მოღვაწეობა და სწორედ იქ დაუწერა საქართველოს და ქართველებს ასეთ ის სიტყვები: ღმერთო მიეცი ჩვენს ქვეყანას ბედი, ღმერთო მიეცი ქართველებს ცოდნა და მეცნიერება. ის რომ სწავლა და მეცნიერება, ის რომ კვინიტაძისთვის მთავარი იყო, კარგად იცოდა მან გენერალ კვინიტაძემ, ალბათ სწორედ ამიტომ შექმნა იუნკერთა სასწავლებელი, ვისთან ერთადაც რამდენჯერმე მოახერხა რუსეთის ჯარის მოგერიება. სიმბოლურია, რომ დამოუკიდებლობის დღეს საქართველოში დაკრძალავენ გენერალ გიორგი კვინიტაძეს. 26 მაის, საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, ერთ-ერთი მთავარი ღონისძიება სწორედ ეს არის, მიებარება იმ მიწას, რომლისთვისაც ძალღონე არ დაუშურია, რომ დაეცვა ამ მიწის დამოუკიდებლობა. მას შემდეგ, რაც თავისუფლების მოედანზე მოდერნიზებულმა სამხედრო თვითმფრინავებმა დროშის ფერებში გადაიფრინეს, ღონისძებამ უკვე სამების საკათედრო ტაძარში გადმოინაცვლა, სადაც სამოქალაქო პანაშვიდი მიმდინარეობს. მის ცხედარს უკვე რამდენიმე წუთში სამხედრო პატივით დაკრძალავენ. ცერემონიალს ქვეყნის პრეზიდენტი, პარლამენტის თავმჯდომარე, თავდაცვის მინისტრი და სამხედრო პატივს მიაგებენ მთავრობის წევრები, რიგითი მოქალაქეები, რომლებიც პატივს მიაგებენ საქართველოს ერთიანობისთვის მებრძოლ გენერალს, იმ დიდი ღვაწლისთვის, რომელიც მან გაწია სწორედ ქვეყნისთვის. მე ყველას ვულოცავ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. დიდი მადლობა, ქეთი, ჩვენს გილოცავთ ამ უკიდებლობის